გაუმარჯოს. ბიჭო რა ცივა. მოკლედ, მე როგორც აღმოჩნდა, ყველა ვიდეოს გადაღება მიწევს თოვლში, ყინულაში, ქარში. მოკლედ, ორი კვირა გავიდა ბოლო ვიდეოდან და ახლავე მოგიყვები ამ ორ კვირაში რა მოხდა. ხედი როგორია? სასწაული ხედია. Say what's up to my main haters. Small talk, this thing major, it's me. Shit, I got the key. I live my life with the young and the free. I got a life that's hard to believe. I'm telling them please, he part of the seas. You know what it be. Shit, I'm never heartless, get it regardless. How do you start? You never depart and live in apart and singing it's darkness. I do not wanna hear more, just live in a house, you stay in apartments. მეთქი გავჩერდები და აქედან დავიწყებ მეთქი და აგე რა ვარ რა. წავედით ახლა ვილოგავთ. ახე რა კაცია, ახე რა ლამაზია. პროსტა უბრალოდ გზად მოვდიოდი და შემხვდა ეს ხედი. ძალიან ლამაზი ხედია. წავედით. მოკლედ ორი კვირაა სამსახურში ვარ წამოსული და ორი კვირაა სახლში არ ყოფილვარ. ასე რომ დღეს ერთი სული მაქვს როდის მივალ სახლში. თან ბავშვებიც მელოდებიან. და დღეს სახლში ვიქნები, ხვალე ისევ სამსახურში. ხო. ორი საათის გზა არის ახლა აქედან. და ჩავალთ რა და გზა და გზა რაღაცას გეტყვი. ჯერ ყავაზე უნდა გავჩერდეთ, ყავაზე გავჩერდეთ, ყავა ავიღოთ და თემები რა. წინა კვირას, როგორც იქნა ინაუგურაცია იყო პრეზიდენტ ტრამპის. მე გეტყვი ახლა პატარა ინფორმაციას, რომელიც შენ შეიძლება გაინტერესებდეს ემიგრანტების შესახებ რა. უკვე დაწყებულია ეს, მოაწერა ტრამპმა კანონს ხელი, კანონს რა. ნუ მოაწერა ხელი რაღაცა საბუთებს, რომ ეგრევე დაიწყოს დეპორტაცია. ჯერ დასდევენ მხოლოდ კრიმინალებს და ამ კრიმინალებში ახლა თუ მოყვება ვინმე ისეთი, რომელსაც საბუთებიც არა აქვს, იმასაც იყვანენ რა. ასე რომ ერთი რაც შემიძლია გითხრათ, თუ ვინმე კრიმინალი გყავთ ირგვლივ, ეცადეთ რომ გაერიდოთ. ის ფაქტი მარტო რომ ჩემთან არ ცხოვრობს ძმა, პროსტა მისამართი აქვს, ანუ მოვლენ მაგ მისამართზე. მე როგორც ხვდები, ეგრე ხდება, იმიტომ რომ ამ კრიმინალების დევნაში ასევე იჭერენ ჩვეულებრივ უსაბუთო ხალხსაც რა, რომელსაც კრიმინალი, ანუ ესე ბრჭყალებში რო ვთქვათ, არა აქვს ჯერ ჩადენილი. მაგრამ რადგან ერთად ცხოვრობენ და ერთ მისამართზე არიან დაფიქსირებული, აი ამ ამბავში ეხვევა ეს ხალხიც რა. ჩემი რჩევა იქნება, თუ რავი, არ ვიცი ახლა რამდენად უშველის ვინმეს ეს რამეს, მაგრამ თუ ვინმე კრიმინალთან ცხოვრობთ, თქვენ გადახვიდეთ იქიდან, ანუ ცუდად ნუ გამიგებთ, იმიტომ რომ თუ მას მოაკითხეს და თქვენ შეხვდით ხელში, თქვენც უი ბოდიში ბატონო გიორგი, თქვენთან არ მოსულ ვართ, ეგ თემა არ იქნება. თქვენც გკითხავენ საბუთებს, არ გექნება საბუთები, ჩვეულებრივად დაგადებენ ბორკილებს და წაგიყვანენ. ეგ ამბავია რა. ამ დროისთვის დაკავებული ყავთ, თუ არ ვცდები, 1200-1300 კაცი რა. და როგორც იძახიან და ტელევიზია როგორც გადმოსცემს, ნახევარზე ცოტა მეტი ეს არის სხვასთან რომ მივიდნენ, სხვის სასაყვანად და სხვა შეხვდათ ხელში. მაგრამ არც ამ ამბავს არ გაურბიან. ნუ ტელევიზიაში გადმოცემენ ამ ამბავს, რადგან უნდა რომ შიშით იყო, დაიმალო. ანუ უფრო პიარი ხდება ამ ამბის, რომ აი ხედავთ, აი ვიჭერთ ყველას, ყველას გეშინოდეთ და ანუ თავისუფლად ვერ იტასავებთ. ეს ამბავი ხდება მოკლედ აქ. 2 საათის შემდეგ ჩამოვედით სახლში ვართ. ხო, რაღაცები მოგვივიდა თემუდან. რაღაცები გამოვწერეთ. ხო და ეგ ვიდეო სულ მალე იქნება რა. მაგ ყველაფრის ანბოქსინგებს და თემებს ნახავ სულ მალე. პრინციპში წამო ჩავიდეთ და ვნახოთ აბა ჯერ რა მოვიდა უკვე. მოკლედ, აი აგერ არის რაღაცეები მოსული, 1 2, ეს არ არის თემუ. 3 4. ხო და ყველაფერი რომ მოვა, კიდე რაღაცეებს ველოდები. მერე ერთად გადავიღებთ ამ ყველაფრის ვიდეოებს. აქ არ ვიკითხოთ რა ხდება. აქ კემპინგიო, ნადირობაო, თევზაობაო, კომპიუტერიო, კამერაო, რა ვიცი, ყველაფერი აქ არის. ხო, ეს ახლა წავიდეთ და განახებთ რა არის ეს. მოკლედ, კაი ხანია აქაც არ ვყოფილვარ. კაი ხანია. ანუ ორი კვირა, მაგრამ ეს ქოლგა უნდა გაკეთდეს აი ამაზე. მერე განათება დადგეს აი აქ, სადაც ახლა მე ვდგავარ. და აი აქ უნდა ვიჯდე მე. აი ქოლგა არის აი ესეთი პატარა. პატარა მინდოდა, იმიტომ რომ ოთახში დიდი ადგილი არ მაქვს, ასე რომ დიდი განათებისთვის ესეთი ქოლგა მაქვს, მაგრამ დიდი განათება, დიდი ქოლგა უბრალოდ არ დაეტევა ამ ოთახში რა. და ეგ ამბავი იყო. აჰა. ესეც ქოლგა. ეს ქოლგა უნდა დავაყენოთ ახლა ჩვენ აი ამ განათებაზე, აი აქ რო ხედავ. აი ეს გახლავთ ახლა შუქით, როგორც ხედავთ, ფანჯარაც სწორად არის განათებული მე ნაკლებად და მეც სწორად ვარ განათებული. რა თქმა უნდა, ამას ახლა კიდე შევცვლი, რომ უკეთესი იყოს, მაგრამ ნუ დაახლოებით მიხვდით რისთვის მინდოდა. აი ახლა ნახეთ, აი აქ ეს ამბავი გამოიყურება აი ასე. პატარა განათება. ახლა ბატარეაზე მუშაობს და მთლიანი დატვირთვით ვერ მუშაობს, შეგიძლია ეს შეაერთო, რა ქვია, დენზე და უფრო მეტ გაცილებით მეტ ენერგიას მოგცემს ვიდრე ბატარეაზე, მაგრამ ჩვენ რისთვისაც გვინდა, არის უკვე საუკეთესო ეს ამბავი რა. პატარა ადგილს იკავებს, აი როგორც ხედავთ, არაფერ დიდ ადგილს არ იკავებს და თავის საქმესაც ასრულებს ხუთიანზე. აბა. მოკლედ, მეგობრებო, დავალაგე ოთახი. დავალაგე რა, მოვამზადე იმისთვის, რომ ვიდეოები ვიღოთ. აი ესე გამოიყურება. ნუ ეს შუქი. აი ესეთი პატარა განათება ავიღეთ. პატარა ფანარივით არის მოკლედ. და წინ უყენდება აი ესეთი შეიპები, რომელიც გვაძლევს აი ესეთ ეფექტს. ანუ ღამე უკეთესად გამოჩნდება, მაგრამ თითქოს და ის არისო რა, ფანჯრიდან შემოდის ეს მზეო რა, ეგ თემა არის. აქ მოკლედ ამოვიტანე ისევ ჩემი ძველი Elgato. აქითაც ერთი Elgato და ეს ჩვენი მთავარი განათება. რო გავნათლდებით, აი ესე გამოიყურება რა. აი ესე გავნათლდეთ. ეს იქნება განათება და ამის კონტროლი ხდება უკვე ტელეფონით. დაახლოებით აი ესეთი სივრცე იქნება. ერთადერთი რამ, რაც ახლა მე მაკლია, ის არის რომ ეს კამერა ცოტა მაღლა უნდა ამოვიდეს, რომ ქვევიდან არ იყოს. ანუ ვერ ვდებ ვერსად მაგიდაზე, როგორც ხედავთ. ჩვენ გვჭირდება რაღაცა მაღალი, რომ აი ესე ამ ხელაზე ამოვიდეს კამერა და მერე ამაზე დაიდოს კამერა, რაც უკვე მერე იქნება თითქმის თვალის ზომაზე. მე მგონი ძალიან კაი გამოვა. განათებაც მშვენიერი. ბარო აია. You want to say hi? აგერ არო. ბარო არო. Hey, what you doing there? Nothing. It's No? his man cave. He's ხო, ეს ომარიკომ დამიყენა, ადის ჩადის ზევით-ქვევით, მოკლედ, მთელი თემები. შემდეგ ჩამოსვლაზე ამ მონიტორებსაც შევცვლით, სავარაუდოდ ამ მონიტორს დავიტოვებ BenQ-სას 32-იანს, რომელიც დადგება აი აქ, შუაში, მაღალზე და აქ დაიდგმება ომარიკოს რო აქვს ისეთი მონიტორი. ანუ ასე მინდა რა, რა გამოვა, მაგას არ ვნახავთ. Cable management-ს რაც შეეხება, აი ესე გამოიყურება ეს cable management-ი. ომარიკოს თქმის არ იყოს, თუ ვინც უყურებთ ომარის, ვინც არ იცით, ლინკი აღწერაში იქნება. აი ესე, ანუ მე არაფერს არ ვაერთებ, მაგრამ ძალიან რთულია ამდენი რაღაცა შეაერთო და თან დაიცვა სისუფთავე. მე მგონია რომ აქ მაინც დაცულია სისუფთავე, მაგრამ მაინც რა. მოკლედ, აი ესე გამოიყურება ეს პატარა სტუდიო. ხო, კიდე აი ამას გამოუწერეთ სხვა ფერის კაბელი, აი ესეთ ფერში იქნება კაბელი. და ბარემ მეჩი იქნება რა, ხო აზრი ხარ? ხო, აი ამ გადაწყვიტა რომ ეს მედო აი აქ, აქ თუ მამა კამერას დადებო, მაშინო ეს უნდა გადაწიო და გადავწიეთ. Всё, right აია? My smart girl. ახლა უნდა ავდგეთ, არო, you ready? Yeah. ახლა ავდგებით, დავქოქავ ჯიბს, გავახურებ, იმიტომ რომ ორი კვირა არ გამიყვანია ეზოდან. და მაინც კინაა რა, გავახუროთ უცებ ჯიპი, ცოტა გავიტასაოთ ჯიპით. პროსტა იმიტომ რომ არ დაჟავდეს, სხვა არაფრის გამო, პროსტა, სულ პროსტა. ხო, და კიდე აი ესე მარტივად. დუმ. ჩავქრა შუქი. ხო, როგორც გითხარით, ეს ტელეფონის აპიდან მუშაობს რა, მხოლოდ. ეგ არის. დანარჩენს კიდე კი ნახავ რა. აუ, ეს კადრი შეიძლება, იცი? აი ეს კადრი შეიძლება. და კაი პლუსი ისაა, რომ ეს არაფერზე არაა შეერთებული. აი აგერ ბატარეაზეა მხოლოდ. აი ეს შემიძლია გადმოვიტანო, აი აქ დავაყენო მაგალითად და აი ესე ლამაზად გაანათებს და აი ეს კადრიც შეიძლება. ანუ მე მგონი ძალიან კაი კადრი იქნება ესეც. სიმართლე რო გითხრათ. კი, მე მომწონს. რავი, დამიწერე კომენტარებში რას ფიქრობ. You like that? Yeah. ხო, აი ეს ძალიან მაგარი რაღაცაა, მეგობრებო. როგორც გითხარით, პატარა ეფექტს აკეთებს. აი, მიგონება ფანჯრის ეფექტი გააკეთაო. სხვადასხვანაირი ეფექტებია. აი მაგალითად აი აქ. და გეგონება მზე შემოდისო. ეს არის small rig-ისგან არის, პატარა ფანარია 10 ვატიანი. I like it. Всё. ეს მოკლედ ჩემი კამერების კოლექცია. მგონი ერთი მუშაობს, დანარჩენი არ გამიტესტია, მარტო ამით მაქვს გადაღებული. ლენტაზეა, დანარჩენი არ გამიტესტია. ეს არის ვიდეოკამერა, ესეც ვიდეოკამერა. ეს ჩემი ბისტი, ესე გამოიყურება, რა მძიმე ხარ. აქ და ქორწილებში რასაც ვიყენებ, FX3, ესიც FX3-ია რო იცოდეთ, ეს A7 IV, მეორე A7 IV-ით ვიღებ და ხო, მთავარი რა რისი თქმაც მინდოდა. თქვენ ცოტა ხანში რა დღეს ვაღამოსმებ, მაგრამ თქვენთვის იქნება სავარაუდოდ მომავალ კვირაში. ვიწყებ რევიუების სტილში, იმიტომ რომ ბევრი არ არის ქართულად, მე მესმის რომ ყველასთვის არ არის ეს თემატიკა, მაგრამ იყოს, ეყაროს რა, თან მეც მოვიხოდები ამ ამბით რა, რევიუებით რა, ხო აზე ხართ და თუ როგორ გამოვა, მაგას ერთად შევაფასებთ, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ეგდოს მაინც რა, თან არის, აგერ არის ყველა ლინზა, დავიწყებთ ალბათ 24-დან, 35, 50, 85, მერე ეს ზუმი, მერე ეს ზუმი და მერე ეს ზუმი, რომელიც ახლა მიკეთია და ამასობაში ვიდეოებიც გამოცხვება. აი, you good baby? You good? You have fun? Yeah. All right, let's go now. ანდრია მიყიდა ახალი ესპრესო მაშინა. Right? That's right. All right, let's do it. Let me see. Oh. That's a 2 cup. I know. It's a double shot. Oh, wow. What is this? That's the frother. Okay. Wow, this is good. So it's little noise. That's it? That's the crema. Yeah, no, that's perfect. You see the layer of bubbles on top? Wow. And that's what you get? Well, yeah, but then you have to do your milk. Oh. Okay. No, მე ლატე გავიმზადი ასე. I like this latte. I think it's cool. ბარო, ბარო. Bye, Yara. Bye. Say bye, Yala. All right, let's go. Let me do it. What happened? Oh. Should we? Come on. Let's go. Ari can't be in the snow. His shoes aren't waterproof. That's fine. That's fine. Go. Let me see. Wow. ეს სავარაუდოდ ირმის ნაფეხურებია. აი აქედან მოდის. და მიდის იქით. There's a hook. What? There's a hook. There's what, baby? A hook. Okay. Hook. Oh, okay, whatever. Aro, you ready? Yeah. Let's go. I love the Jeep. You do? Yeah. მოკლედ, არი მითხრა რომ დავიხუროთ ქუდებიო და ისე წავიდეთო. კაი ხანი არ მხურებია. რატომაც არა, დავიხუროთ ქუდები და წავიდეთ ისე. First I need my sunglasses, team. Come on, what? Okay, let's go down. Yeah. Dad, I'm used to the sun. Yeah? You see where's my sunglasses on the other side? Oh man, I did not drive my car long time, yeah? იმედია ძალიან დაჟანგებული არ იქნება. მონატრება ცოდნია. მომენატრა ჩემი ჯიპი. აბა ვნახოთ როგორ დაიქოქება. არა ხოდზე არა. Are you guys excited? We are excited. ამ პარკში. Yeah? აია პირველად არის აქ. წინა ვიდეოში მე და არი ვიყავით აქ. ამ პარკში გეხსოვებათ ალბათ ეს. გაყინულია ხა ყველაფერი. It's a beautiful park, huh? Yeah. Beautiful. You have to take mom here for your anniversary. I know, right? You cold? კარგი რა, რო. How about you, Aya? Are you cold? No? Do you want to go home? No? All right. შარვალ კოსტიუმით არის, არის წამოსული, ნახე. ნახე რა კაცია. გენაცე. That would take 1,000 years to get all that. Why didn't we go back there? Why not? No, 아이야. Hey. Oh, walking, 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 walking. I hate walking. წავედით სახლში თუ არა ცივად, ო. ამათ რა ენაღვლებოთ, გაცივდებიან, როგორც აღვნიშნე და დამბრალდება მე. Hey, are we ready to go home? Yeah! Yeah, let's go. მოკლედ მე ამბავი მომივიდა, რომ ანდრუშკა ხინკლებს გვიკეთებს, როგორც აღვნიშნეთ. პატარა ხინკლებია, მაგრამ გემრიელები. აი ესე გამოიყურება ეს ხინკლები. ანდრუშკა, good job, baby. That looks yummy. სწავლობს ანდრუშკა რა ქნას? You want to say something about the khinkali? Born in America to do them. She hates it. That's cute. Hey, Dad, those ones are done, I think. Yeah, you want a khinkali, Aro? Yeah. Yeah, Ari loves khinkali. What about you, Aya? I love it. Where's little one? Little one's in there. Okay. She's dance party. ჩვენ კიდევ გვყავს ერთი ბავშვი, მაგრამ დავკარგეთ ახლა. მაგი? No, leave it, leave it. Hi. What you doing, baby? She's emptying a puzzle. მოკლედ მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო, მე არ ვიცი რა იყო ეს ვლოგი, მაგრამ ხომ იყო ვლოგი? იმედია შენც მოგეწონა. იმიტომ რომ მეც მომეწონა. ხო და ნელ-ნელა რაღაცეებს კიდე ხო და ხო განახე რაღაცეები, ანუ ბევრი აჭრილივი ის იყო რა, კადრები, მაგრამ მიხვდები ახლა შენ თვითონ რა მოდის აქ. Attached to. ხო და წავედი ახლა მე და აბა შენ იცი არ მოიწმინო და შევხვდებით სულ მალე რა. დავაი, აბა ჰე..